ლიდერი ახალიაქსის სტუდიაში თინაბეგიაშვილი მუშაობს გამარჯობა. ახვანეთის სამშვიდობო მისიის დროს დაღუპული ჩარისკაცი დღეს რუსთავში დაკრძალეს. გიორგი კიკაძე საკუთარი საცხოვრებელი სახლიდან რუსთავის სიონის ტაძარში გადაასვენეს, სადაც სამოქალაქო პანაშვიდი გაიმართა. გიორგი კიკაძის ტაძარში დასვენების ცერემონიაში თავდაცვის სამინისტროს შეერაღებული ძალების ოფიცრები მონაწილეობდნენ. სამგლოვიარო ცერემონიალს საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი, თავდაცვის მინისტრი ირაკლი ალასანია, ამერიკის ელჩი და საპარლამენტო უმრავლესობისა და უმცირესობის წარმომადგენლები დაესწრნენ. გიორგი კიკაძე აისაფის მისიის ფარგლებში ავღანეთში მეორედ მსახურობდა. მას აისაფის ხელმძღვანელობისგან მიღებული აქვს მადლობის წერილები და ჯილდოები. Ჩვენ მოვედით, რომ სამძიმარი გამოუცხადოთ ოჯახს და თანამდებობა. საუბედუროთ მეტი აღარ შეგვიძლია. უნდა გავაკეთო განცხადება, რომ კაცმა თავის სამშობლოს შესწირა თავი. საერთაშორისო თანამეგობრობის ჯარებთან ერთად ის იცავდა არა მარტო საკუთარ სამშობლოს, არამედ იცავდა უცხო ქვეყნის უსაფრთხოებასაც და ამით ძალიან დიდ იმიჯს უქმნიდა ჩვენს სამშობლოს. ეს ტრაგედია, რომელმაც კიდევ ერთხელ უნდა ყველა დაგვაფიქროს იმაზე, თუ რამხელა პასუხისმგებლობა გვაქვს მისიაში აღებული, რამდენად საჭიროა წინდახედულება, სიფხიზლე და დისციპლინა. აქედან გამომდინარე, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ჩვენი სამხედრო შეარღებული ძალების კონტინგენტი, ვინც მსახურობს ავღანეთში, ყველა უსაფრთხოების ზომას მიიღებენ, რომ ესეთი ტრაგედია მომავალში აღარ მოხდეს. ყველა ამერიკელის გული ამ ოჯახთან ერთად არის ამ დიდი ტრაგედიის გამო და გამოუხატავთ ჩვენ მსუხარებას. ქართველმა, ამერიკელმა და სხვა ქვეყნების ჯარისკაცებმა გაწირეს თავი იმისთვის, რომ მსოფლიოსთვის მშვიდობისა და თავისუფლების იმედი მიეცათ. ოჯახის წევრებისთვის დღეს ეს რთული გასაგებია, მაგრამ დროთა განმავლობაში ისინი მიხვდებიან, რომ ეს მსხვერპლი ამაო არისო. ბოლო სამი წლის მონაცემებით ავღანეთის სამშვიდობო მისიაში მონაწილეობისას 93 ქართველი სამხედრო მოსამსახურე დაიჭრა. სტატისტიკას პირველად ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი თავდაცვის სამინისტროს ოფიციალურ ინფორმაციაზე დაყრდნობით ასაჯაროვებს. კონკრეტულად როგორია გამოქვეყნებული მონაცემები და სამხედრო ექსპერტების შეფასებები თემაზე თამარ გოგესაშვილი საუბრებს. თამარ, გისმენთ. აისაფის ოპერაციაში 2010 წელს 20, 2011 წელს 44, ხოლო 2012 წლის 26 ნოემბრის მონაცემებით 29 სამხედრო მოსამსახურე დაიჭრა. ეს არის ოფიციალური ინფორმაცია, რომელსაც თავდაცვის უწყება პირველად ასაჯაროვებს. როგორც ირკვევა, აისაფის სარდლობის საინფორმაციო პოლიტიკა არ გრძელავს გარდაცვლილი და დაჭრილი სამხედრო მოსამსახურეების რაოდენობის გასაჯაროვებას და შესაბამისად ქართულ თავდაცვის უწყებას ეს ვალდებულება არ ქონია. სამხედრო ექსპერტები ამ ციფრს დამაფიქრებლად მიიჩნევენ, თუმცა ამბობენ, რომ საგანგაშოდ მაღალი არ არის. თავდაცვის მინისტრი ირაკლი ალასანია კი ამბობს, რომ ავღანეთში უსაფრთხოების ზომები უნდა გამკაცრდეს და 2013 წელს ვეტერანთა სოციალური დაცვის წლადაცხადებს. 2013 წელი იქნება ვეტერანების წელი, იქნება მათ ოჯახებზე ზრუნვის წელი. ჩვენ სპეციალურ პროგრამას ვამუშავებთ, რომელიც უახლოეს დღეებში, კვირეებში უკვე გახდება საჯარო ცნობილი საზოგადოებისთვის. ჩვენ თუ გვინდა, რომ ბრძოლის უნარი, ბრძოლის ნება ერში გაჩნდეს, ჩვენ პირველ რიგში სწორედ ჩვენი დაღუპული მეომრების და ასევე დაჭრილი მეომრების სოციალურ, ასე ვთქვათ, მხარეზე უნდა ვიზრუნოთ. ამ დროისთვის ავღანეთში 1700-მდე ქართველი სამხედრო მსახურობს, როგორია სახელმწიფო პოლიტიკა საერთაშორისო მისიებში დაჭრილი ჯარისკაცების მიმართ და როგორ აფასებენ სამხედრო ექსპერტები სამხედრო სამოქალაქო ურთიერთობებს, ცოტა ზუსტად 9 საათზე ჩვენს მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში კი ამბობთ. ჩვენ ჟურნალისტი თამარ გოგესაშვილი გვერთვებოდა. მადლობა, თამარ. საქალაქო სასამართლომ თავარი პროკურატურის მოთხოვნა ზურაბადეიშვილისთვის ორთვიანი პატიმრობის შეფარდების შესახებ სრულად დააკმაყოფილა. დღევანდელ სასამართლო პროცესზე მოსამართემ იუსტიციის ყოფილი მინისტრის სამი დიპლომატიური პასპორტი გააუქმა. ბრალდებული ამ დროისთვის საქართველოში არ იმყოფება ზურაბადეიშვილმა ქვეყანა საპარლამენტო არჩევნების შემდეგ დატოვა. თავარმა პროკურატურამ მიმართა სასამართლო ზურაბადეიშვილისათვის აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდების მოთხოვნით, ასევე სამი დიპლომატიური პასპორტის ვადის მოქმედების შეწყვეტასთან დაკავშირებით. ეს შეგვარდა ეს მასალები, არის ორი დიდი ბაინდერია, რომელსაც უნდა გავეცნოთ. ნახოთ, რითი ფიქრობს პროკურატურა, რომ ეს მტკიცებულები უშუალო შეხვედრაში არის, რომ დაუნდათ ჩაიდინა ბრალი დანაშაული ზურაბადეიშვილმა, შევამოწმოთ, იმიტომ რომ ჩვენი ინფორმაციით ეს არ უნდა იყოს თვათასე, მაგრამ კიდევ მეორე ვერაფერს ვერ ვიტყვი დეტალურად.
Prezidentis postze Mihail Saakashvilis meore vadit archevidan 5 წელი შესრულდა. 2008 წლის 5 იანვარს საქართველოსში რიგ გარეშე საპრეზიდენტო არჩევნები ჩატარდა, რომელშიც ოფიციალური მონაცემებით Saakashvilმა 53.47%-ით გაიმარჯვა. არჩევნების გამოცხადებას წინ დაძაბული პოლიტიკური პროცესები უძღოდა. 2007 წლის ნოემბრის მასშტაბური საპროტესტო აქციებისა და 7 ნოემბრის მოვლენების შემდეგ პრეზიდენტმა Saakashvilმა განაცხადა, რომ მას ხალხის ახალი მანდატი სჭირდებოდა და თანამდებობიდან ვადაზე ადრე გადადგა. როგორ აფასებენ პოლიტიკოსები და ექსპერტები ტები გასულ ხუთელს და პრეზიდენტის მოღვაწეობას ნახეთ ჩვენს თავად გამშულაში. Dadebiti da mi-e amovcevde masobrivi korupcii z damarchebas. Dadebiti da mi-e amovcevde infrastrukturuli proiektebis ganhorcielebas. Ac uprot cu tema randent kharisxian ganhorcielde es proiektebi. Dadebichi mi-e amovcevde ასევე იმას, რომ საქართველოს ცნობადობა მსოფლიოში გაიზარდა. Ჩვენ უამრავი ფანტასტიკური პროექტი მოვისმინეთ მისგან, მაგრამ ყველაფერი გადიოდა ბოლოს განახლებულ ფასადებზე, როგორც შენობების, ასევე მთლიანად დემოკრატიის სამყაროში. Საქართველოს პრეზიდენტის გადადგომის მოთხოვნით რუსთაველის გამზირზე ყოფილი პოლიტპატიმრების მიერ ორგანიზებული აქცია გაიმართა, რომელსაც პოლიტიკოსები და რიგითი მოქალაქეები შეუერთდნენ. Აქცია პრეზიდენტის რეზიდენციასთან დასრულდა. მონაწილეთა განცხადებით პრეზიდენტის არ გადადგომის შემთხვევაში აქცია პერმანენტულ ხასიათს მიიღებს. Დღევანდელი აქცია ნახლავთ პოლიტპატიმრების მიერ ორგანიზებული. Დღეს აქ რუსთაველის გამზირზე იკრიბება საზოგადოება ორგანიზატორების მიერ მოწოდებული საკითხთან დაკავშირებით, რომელიც შეეხება მიხეილ სააკაშვილის უფლებამოსილების ვადის ამოწურვას. დღეს არის 5 იანვარი. 20 იანვარს საბოლოო ამოიწურება ეს ვადა. მოუწოდეთ ყველა პოლიტპატიმარს, რომელიც დღემდე სხვადასხვა ღირსეული ფორმით განთავისუფლდა საჯელახსულების დაწესებულებიდან და ვთხოვეთ მათ აქ გამოცხადება უცხოელი მფარველების და ლობისტების წაქეზებით, მიიტაცა ძალაუფლება და ამის შემდეგ მან განაგზო დანაშაულების ჩადენა, ესე იგი რამაც გამოიწვია საქართველოში უდიდესი მსხვერპლი, გამოიწვია უკანონო პატიმრები, გამოიწვია უამრავი ჩამორთმეული უკანონო ჩამორთმეული კონება, მართლმადებლური ეკლესიის წინამდებ მიმართული უამრავი დანაშაული. Და გითხრათ, რომ დღეს მოხდება გაერთიანება ყველა საინიციატივო ჯგუფის, რომლებიც არიან ორგანიზატორები სხვადასხვა დროს ამ აქციების და ერთი მოთხოვნით არის პრეზიდენტის გადადგომა და მისი სამართალში მიცემა. ხოლო დღეიდან მოხდება ამ ჯგუფების კოორდინაცია და ჩვენ გეგმავთ, რომ 20 იანვრიდან დავიწყოთ უფრო მრავალრიცხოვანი და ორგანიზებული აქციები. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის იმერეთის სამხარეო მთავარი სამართლოს თანამშრომლებმა ცეცხლსროლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვის ბრალდებით ქუთაისის მერიის მოქმედი თანამშრომელი დააკავეს. სამართალდამცველებმა დაკავებული საცხოვრებელ სახლში ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე ჩხრეკა ჩაატარეს, საიდანაც აკაესის სისტემის ავტომატური ცეცხლსროლი იარაღი ამოიღეს. დანაშაული სამ წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის იმერეთის სამხარეო სამართლოს თანამშრომლებმა 2013 წლის 4 იანვარს დააკავა ერთი პიროვნება, რომლის საცხოვრებელი სახლის ჩხრეკისას ამოღებული იქნა აკაესის სისტემის ავტომატური ცეცხლსროლი იარაღი, 3 მჭიდი და 237 ცალი ვაზნა. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 236 მუხლის პირველი ნაწილით. Batumis sakhalko samartvelos tanamshomleba kurdobis faktze ori pirovneba daakaves. Mat orsartuliani kertso sakhridan personaluri kompyuteri, DVD playeri da sva da sva saqopatskhovrebo teknika moibares. Batumis sakhalko samartvelos tanamshomleba damnashavebi danashavlis adgelidan ramdenime saatshi daakaves. Daakavebulebi Batumis droebit izolatorshi arian motavsebuli. სამიდან 4-მდე ღამით სახლში არ ვიმყოფებოდით. 4-ში დილით მივედით, აღმოვაჩინეთ, რომ სახლი იყო გაქურდული. სახლიდან წაღებული იყო კომპიუტერული და საყოფაცხოვრებო ყველა ნივთი. მიუმართეთ ბათუმის პოლიციის მეორე განყოფილებას, მათ ოპერატიულად იმუშავეს და უკვე საღამოთი დაგვიკავშირდნენ, რომ ჩვენი ნივთები იყო ამოღებული. ბრალდებულების საცხოვრებელი სახლების შეხების დროს სრულად იქნა ამოღებული ნაკურდალი ნივთები. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 177 მუხლის მესამე ნაწილის ადა გექვე პუნქტებით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს 4-დან 7 წლამდე თავისუფლების სახმეთას.
თბილისის მერის გადაწყვეტილებით შობის დღესასწაულთან დაკავშირებით მეტროს მუშაობა 3 საათით განხანგრძლივდება. Შობის ღამეს მეტრო გამთენიის 3 საათამდე იმუშავებს და ამ დროის მანძილზე მომსახურება უფასო იქნება. ტრანსპორტის სამსახურის უფროსის განცხადებით მეტროს მოძრაობა 7 იანვარს დილით 7 საათზე აღდგება. Შობის დღესასწაულზე 6 იანვარს ღამით მეტროს მუშაობა განხანგრძლივდება დამატებით 3 საათი და ის დამატებული 3 საათი მომსახურება განხორციელდება უფასოდ, რაცა მოსახლეობას მრევლს ვინც გადაადგილდება ეკლესიების მიმართულებით, პრობლემა არ შეექმნათ გადაადგილებისას. მეორე დღეს შეუძლებელი მეტროს მუშაობა აღდგება 7 საათზე, ნაცვლად 6 საათისა და მეტრო განაგრძობს მუშაობას ჩაულობის რეჟიმში. Partia საქართველოს ქსამგლდანის ბავშვთა კრიზისული ცენტრის აღსაზრდელებს შობა ახალი წელი მიულოცა. Პარტიის წევრებმა ბავშვებს საშობაო საშუქრები, ელექტროტექნიკა და ტკბილეული გადასცეს. Ცენტრში ამჟამად 26 ბავშვი იმყოფება. Polis babuș ceva ce ne poate aparati mitrata, ami sunga umitana poate aparati, cami chiar să facem lucruri, când ați văzut arom am bășups, eu la cetoria tăsăme celi, verogurt să grebulos cevri, așa verogurt ce mi partea să cartolos cuzis cevri, poți tu răgătă ai am pătara răgătă să ciucrebi cam pătara leul, tot atot am aici un subucot, ma taiz drevanteli greta și să halit. Მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი დღეს 2012 წლის საუკეთესო ბარიტონად აღიარებულ ქართველ მომღერალს გიორგი გაგნიძეს ესტუმრა. გიორგი გაგნიძე გერმანიაში ცხოვრობს და საქართველოში პატრიარქის იუბილესადმი მიძღვნილი კონცერტისთვის ჩამოვიდა. თბილისში ის მეუღლესთან და ორ შვილთან ერთად იმყოფება. რას ფიქრობს ვერდის რიგოლეტოს პარტიის ცნობილი შემსრულებელი ქართველ მაყურებელზე და როგორია მისი სამომავლო გეგმები? ნახეთ ჩვენი სიუჟეტის 9 საათიან გამოშვებაში. ქართველი მაყურებელი უკვე შეიძლება აღარც მცნობს ისე, დავიწყებული აქვს ჩემი გვარი და ალბათ მე მიმედი მაქვს რომ ახლა მომავალში შევძლებ და გავაკეთებ ერთ სოლო კონცერტს და ამას მოყვება კიდე სხვა კონცერტები. და ძავზე მიხარია რომ ეს ჩვენი წყინვალე მომღერალი ასე ვიტყოდი, ასე დიდი წარმატება აქვს მას სოფლიოს მრავალ საოპერო თეატრში და ჩვენგან ჩვენთან ნაკლებად იცნობენ. Განაგრძობთ გამოშვებას 4 დეკემბერს ესპანეთის ქალაქ მადრიდში მოკული ნონა შოკვანის ცხედარის სამშობლოში ჩამოასვენეს. მას ხოლ საგარეჯოს რაიონის სოფელ გიორგი წმინდას სასაფლაოზე დაკრძალავენ. გავრცელებული ვერსიით ნონა შოკვანი ესპანეთში თანა სოფელმა ირმა შათერიშვილმა ნასესხები ფულის გამო მოკლა. შოკვანის შვილის ოთარ ბაუსეშვილის თქმით ირმა შათერიშვილი ესპანეთის პოლიციამ ყველობიდან 3 დღეში დააკავა. დაახლოებით 500 დოლარამდე ჰქონდა ასესხები ფული იმას კლუბს, ვინაიდან ჩემი იყო შუამდგომელი. და როგორც ჩვენ ვიცით, უთხრა რომ ამოდიოდა ამ ფულს და მოხსენებ რომ მიუტანო პატრონს, და რომ ავიდე იმის შემდეგ ტელეფონი გაიჩიო. ამის შემდეგ ორი დღე იმ დღისით მოკლა, როგორც ჩვენ ვიცით, ორი დღე სახლში ყავდა შენახული, იმის შემდეგ დაანაწევრა და გადაყარა სამაგვეზე. იმის ქალბატონის ქმარი იყო კლასელი ჩემი მაზლისა და როგორც კლასელები ეუბნეოდა რომ დაეხმარე ხოლმე ორ. ხო და ისე წაიყვანა და ეგრე დააწები და მუშაობა და ასე გადაუხადა ის სიკეთე. აჭარის უმაღლეს საბჭოში დაწყებული რეორგანიზაცია მართველი პოლიტიკური გუნდის კრიტიკის საფუძველი ხდება. თვითმმართველობის ორგანოს უმრავლესობას ამჯერად თანამშრომელთა ნაწილი ფსიქოლოგიური ზეწოლის ბრალდებით უპირისპირდება. საქმე ეხება უმაღლესი საბჭოს კადრების შემადგენლობიდან წასულ 71 საჯარო მოხელეს, რომელთა დათხოვნის შესახებ ორი მოდავე მხარე დღეს სხვადასხვა მიზეზს ასახელებდა. წმენდა პოლიტიკური ნიშნით საკადრო რეორგანიზაცია ბათუმში ნათია როყვა შეეცადა გაერკვია ხმაურიანი დაპირისპირების რეალური მიზეზი. ნაცმოს რომ დაგავალა გეუნები რა. მე საკუთარ მოგეწო სკანდალი, არ გამოგიოლინო სკანდალი რა. არასრულებ მოვალეობა. საჯარო მოხელე, აგრე პოლიტიკური განცხადებები. არასრულებ მოვალეობა. ეს არ არის პოლიტიკური განცხადებები. აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატსა და მოხელეს შორის დაპირისპირება ბრიფინგს მოხდა, რომელზეც თვითმმართველობის საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსმა ნინო გზელიძემ უმაღლესი საბჭოს თანამშრომლების მძიმე სამუშაო გარემოზე ისაუბრა. ფსიქოლოგიურ ზეწოლაში დადანაშაულებულმა უმრავლესობამ კი ბრალდება პოლიტიკური ოპონენტის ნაციონალური მოძრაობის დაგეგმილი პროვოკაციის ნაწილად აღიქვა. სპექტაკლის თანაავტორად შერაცხული ნინო გრძელიძე კი პოლიტიკურ მიკუთვნებას უარყოფს და ისევ საკუთარ პოზიციაზე რჩება. 28 ოქტომბრიდან
დღემდე და პირველ კვირაში განსაკუთრებით იყო შევრაცხყოფელი განცხადებები თქვენი წარმომადგენლების მხრიდან, რომ ჩვენ თურმე ვარ ცოდვილები, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობის დროს მუშაობდით უმაღლეს საბჭოში, რომ ჩვენ თურმე ნაციონალური მოძრაობის ბინძური ფულით ვიღებდით ხელფას, რომ როცა თქვენი ბრძოდით ჩვენ ბარიკადების რომ მხარეს ვითეგით. ზეწოლის ფაქტებით დაინტერესებას აჭარის უმაღლესი საბჭოს მოხელე საქართველოს პრემიერ-მინისტრს და არასამთავრობო ორგანიზაციებს თხოვს. ამტკიცებს, რომ საკანონმდებლო ორგანოს მისი დეპარტამენტის ლიკვიდაციაც აქვს გადაწყვეტილი, რასაც სამსახურიდან გათავისუფლება მოჰყვება. გრძელიძის მსგავსად პოლიტიკურ ანგარიშსწორებაზე საუბრობს უმაღლესი საბჭოს ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის ყოფილი თანაშემწეც. ორთვიანი გამოსაცდელი ვადის შემდეგ ბეჟანგობაძეს ხელშეკრულება აღარ გაუგრძელეს. რამდენიმე ათეული ადამიანი წავიდა უკვე სამსახურიდან, დანარჩენებსაც ჩემთან განუცხადებიათ, რომ არავის არ დატოვებენ სამუშაოზე და ეს არის ძალიან ცუდი, თუმცა ტელევიზიასთან პრესთან ამბობენ, რომ ზეწოლას არ ახორციელებენ. ეს კიდევ უფრო ცუდია, იმიტომ რომ დეპუტატები ტყუიან. თანამშრომლების პოზიციის მიუხედავად უმაღლესი საბჭოს დეპუტატი კრიტიკის საფუძველს ვერ ხედავს. საბჭოს უმრავლესობის წევრი ალეკო ჩიტიშვილი განმარტავს, რომ თანამშრომელთა ატესტაცია სამართლიანობის პრინციპის სრული დაცვით მიმდინარეობს და მასში მონაწილეობა ნებისმიერ მსურველს შეუძლია. ეგ არის პოლიტიკური განცხადება, მე ამას უარყოფთ. ალბათ ზეწოლა არ ყოფილა მოსაწვევში. და უამრავი თანამშრომელი დარჩება, ვინც მუშაობდა წლების განმავლობაში მან. უმაღლეს საბჭოში რეორგანიზაცია უკვე დაწყებულია. ოფიციალური ინფორმაციით 15-მა თანამშრომელმა თანამდებობა საკუთარი სურვილის საფუძველზე დატოვა. 15-ს კი ხელშეკრულებით გათვალისწინებული უფლებამოსილების ვადა ამოეწურა. ლანჩხუთის საკრებულოში ნაციონალურ მოძრაობას 14 წევრი გამოეყო, პარტია ორ ფრაქციად დაიყო, მომავლის ლანჩხუთი და მაჟორიტარები. ყოფილი ნაციონალების განცხადებით ქვეყანაში არსებული პოლიტიკური სიტუაციიდან გამომდინარე, არაფთ უფლება იმ პარტიას წარმოადგენდნენ, რომელიც ხალხისთვის მიუღებელია. როგორც ლანჩხუთის საკრებულოს სამანდატო კომისიის თავმჯდომარე ილო გვარჯალაძე აღნიშნავს, ფრაქციების ოფიციალური დამტკიცება საკრებულოს სხდომის მორიგ სესიაზე მოხდება. ნაციონალური მოძრაობის გამოეყვნენ და ფრაქცია მაჟორიტარებში გაერთიანდნენ საკრებულოს თავმჯდომარე რევაზ ჩიტიძე და მისი მოადგილეს ვიად აფხაზ. შეიქმნა ლანჩხუთის საკრებულოში საკრებულოს რეგლამენტის თანახმად ორი ახალი ფრაქცია. ჩავთვალეთ საჭიროდ იმ ყველაფრის გათვალისწინებს, რაც დღეს რეალურად ხდება ქვეყანაში. დაგვეტოვებია ნაციონალური მოძრაობა და შეგვიქმნა ახალი ფრაქცია. თელავის ტერიტორიული ორგანოს თითქმის ყველა რწმუნებულ სამსახურიდან წასვლის შესახებ განცხადებები დააწერინეს, რომელთა ნაწილი სამი რიცხვით, ნაწილი კი 4 იანვრით თარიღდება. გათავისუფლებული რწმუნებულები და ორგანოს თანამშრომლები მომხდარს პოლიტიკურ ანგარიშსწორება დაფასებენ. საპირისპიროს აცხადებს რაიონის გამგებელი. ზურაბ ყურაშვილი რწმუნებულებზე ზეწოლას და მათზე პოლიტიკური ნიშნით დევნას კატეგორიულად გამორიცხავს. ამბობს, რომ უახლოეს პერიოდში კონკურსი გამოცხადდება და მასში მონაწილეობის მიღების უფლება ყველა დაინტერესებულ პირს ექნება. ეს განთავისუფლებები, რომელიც აბსოლუტურად ყველა თანამშრომელს შეეხო, ყველა თანამშრომელი იძახეს იმას, რომ ეს იყო რა თქმა უნდა პოლიტიკური ანგარიშსწორება და სხვა მეტი არაფერი, აბსოლუტურად ყველა საზრი ეს არის. და რაც შეეხება იმას, რომ ჩვენ გუშინ დაგვირეკეს სამსახურში და გვითხრეს, რომ სულ ყველა თანამშრომელი, ვინც შტატებში ვიყავით, უნდა ასულიყავით და დაგვეწერა განცხადება განთავისუფლებასთან დაკავშირებით. განცხადებები დაწერა ყველა, მაგ არ არის ყველას განთავისუფლებაზე საუბარი. შეიძლება ძალიან ბევრი დარჩეს, მაგრამ მე მინდა რომ ყველა მიიღოს კონკურსის წესით. ეხლა თუ დაინიშნა ვინმე ახალ რწმუნებულად, დაინიშნება მხოლოდ 3 თვით, 3 თვის თავზე გამართება კონკურსი. აი კონკურსი მიიღოს მონაწილეობა, თუ თვლის რომ თვითონ ძალიან ესეთი მუშაკია და ძალიან მაგარია, მიიღოს კონკურსში მონაწილეობა და ღმერთმა გამოაჯოს. პრეზიდენტის და ადგილობრივი თვითმმართველობის გადადგომის მოთხოვნით აქცია ლანჩხუთში უკვე ორი თვეა გრძელდება. აქციის მონაწილეები პრეზიდენტის გადადგომის მოთხოვნით ხელმოწერებს ლანჩხუთის ყველა სოფელში აგროვებენ. ამ ეტაპზე 2500 ხელმოწერა თბილისში სამოქალაქო მოძრაობა ერთსულონებას გადმოეგზავნა. პრეზიდენტისა და ადგილობრივი თვითმმართველობის გადადგომის მოთხოვნით აქციები ლანჩხუთში უვადოდ გაგრძელდება. ჩვენი ძირითადი მოთხოვნა არის ნაციონალური მოძრაობის დაშლა, ეკლებულის თავმჯდომარის გადადგომა და გამგებლის მოვალეობის შესრულების გადადგომა. საქართველოს პრეზიდენტის გადადგომა, რომელიც მთელ საქართველოში მიმდინარეობს, ხარს უჭერთ ერთიანობის მოთხოვნას. პირველ რიგში გადადგეს უნდა ნაციონალების პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, მას დღეს ამოიწურა ვადა. ის ვადა, რომელიც 5 წლის უკან გააყალბა და მიითვალა, მიიწერა მოგება.
Ozurgetis municipalitetis daba nasakirali smosakhleobis natsilma dabis rtsmunebulat shota artmeladze shesazlo danishna gaaprotesta. Dabis tsentrshi asamde adamiani sheigreba da gamartqirebeli aktsia moatsqo. Mosakhleobis tkmit to adgilobrivi khelisufleba mat motkhones ar gaitvalistinebs aktsiebi upro mashtaburi gaxteba. Ozurgetis rayonis gamgebeli kote sharashitsa sagadro tsvrilebas metsxre arxtan aradasturebs da ambobs rom qola sofis rtsmunebuli mosakhleobastan shetakhmebit dainishneba. Zabori ar gaqidashot artmeladze. Წლის ამოღებული ტრუბები არ გაყიდა შოთ არტმელაძე. ფაბრიკა არ გაყიდა. გამგეობა არ გაყიდა. იღიდებოდა თავლაბის. ბატონ დაიშალა, მე რა შიფერი თუ დაახურე, რაზე დაიშალა? ერთ აი და დაინახე, რაზე დაიშალა? ამ ხელაკაცი გადაწყდა და დაძაჭდა. არ როშემეზული კომბინაციის საქმე. დირექტორი იყო ამ სოფელში და გაჩანაგების მეტი არაფერ გუკეთებია და არ სურს ამ ხალხმა ეშიროს სერვის გამგებლად. ამის წინა ამდეგი ვარ ყველა. ეკაცი ჩვენი გამგებელი ვერ იქნება სოფელში, იმიტომ რომ მის დირექტორობის დროს დაშლის მეტი არაფერი არ გაუგეთებია ამ ადამიანს. პარტია თავისუფალი საქართველოს ქუთაისის ორგანიზაციის წევრები ქუთაისის მერიას კორუფციულ გარიგებაში ადანაშაულებენ. მათი განცხადებით ქუთაისის თვითმმართველობამ ჯერჯერობით დაუდგენელ ფირმებს დაავალა კორპუსებში არსებული ძველი ლიფტის ნაწილები მოსახლეობის დაუკითხავად გაიყიდა. შემდეგ კი მიღებული თანხა ამხანაგობების თავმჯდომარეების მეშვეობით ქუთაისის თვითმმართველობის ბალანსზე შეიტანეს. პარტიის წევრები ფიქრობენ, რომ ეს ფინანსები წინახევების უფლებამ კანონდარღვებით მიითვისა. ვიკითხავს მერიას, გაუკითხოს, გაუკითხოს კონება საზოგადო ადამიანებს. ეს არჩევნების წინა პერიოდში მოხდა და რა თქმა უნდა, დალექილი ფული გამოყენებული იყო არჩევნებში. მე მოუწოდებ ახალქალაქის მერს, ესა წინა ქალაქის მერის დროს გაკეთებული კორუფციული გარიგება, რომ ნუ გაერევო ამ საქმეში, კეთილი ინებოს, გამოიძიოს, ვინ მიცა უბლება, სად გაიკიდა, რა ფასად გაიკიდა. თქვენი ლიფტის ნაწილები რაღაც კომპანია იყო გაურკვეველი, ჩავაბარეთ ჩვენ და ამ თანხას მოგცემთ და ეს თანხა უნდა შეიტანოთ თქვენ ადგილობრივ ბიუჯეტში. ჩვენთვის არავის არ მოუმართავს და არავინ ერთმა მეზობელმაც არ ეცეს თქვილა, რომ რა ნაწილებზია, იქ საუბარი რა თანხაზე არის. ჩვენ გადმოგვირიცხენ 726 ლარი გახა. რეალურად 726 ლარი იყო, 1700 ლარი იყო, 3000 ლარი იყო, თუ რა იყო არავინ არ ეცეს, ხო არ თვიცით რა იყო. ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრმა კახი კალაძემ მშობლიურ ქალაქში სამტრედიელებს ახალი წელი და დამდეგი შობა მიულოცა. კალაძის ინიციატივით გამართული კონცერტი ღია ცისქვეშ მიმდინარეობს. ქალაქში მზადდება დილიდან მიმდინარეობდა დამონტაჟთა სცენა და განათება. საღამოს ამიკო ჩოღარაძე და ლევან გოგორელიანი უძღვებიან. და პატარა საჩუგარი გამეკეთებინა, მილოცვა გამეკეთებინა რაიონისთვის და დღეს საღამოს მე ყველა ერთად ვიხალისებთ და გავერთობთ. მომღერლებს რაც შეეხება არის კუჩის ბიჭები, არის ნიგიბოგიტიძე, არის ჯგუფი ბანი და სხვადასხვა კიდევ მაია ხაფარაშვილი, ძალიან ბევრი მომღერლები იქნება. გამანდელ დღეს იქნება ძალიან კარგი საღამო, რომელსაც ძალიან დიდ მადლობას ვუხდით ჩვენ და არა მარტო ჩვენ, მე მგონი მე დარწმუნებული ვარ რომ მთელი სამტრედია დიდ მადლობას ვუხდით ბატონ კახი კალაძეს და ნუ კვირდებით რომ დღეს იქნება ძალიან ძალიან მაგარი კონცერტი. განწყობით, რა თქმა უნდა, სიხარულით, აღმაფრენით და მაქსიმალურად ველოდები იმ დროს, იმ წამებს და კონცერტს ველოდები, რაც მთავარია, მაგაცებთან და ხალხთან ერთად ვარ, რომელსაც აინტერესებს და ჩემნაირი განწყობით ელოდება დღევანდელ კონცერტს. ეს იყო ახალი 6-ე, ჩვენ ერთმანეთს ხალხში ვხვდებით, ნახვამდის.